მოგესალმებით, მე ვარ დემეტრე ნარსია და ჩვენ ვიმყოფებით ისევ მეორე კლასში და განვიხილავთ უმნიშვნელოვანეს საკითხებს. დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა სრულად დაფუძნებულია წინა გაკვეთილზე, კერძოდ წვისა და ჟანგვის პროცესების გაგრძელებაზე. დღეს ჩვენ განვიხილავთ ოქსიდებს. წინა გაკვეთილზე ძალიან მცირე დოზით შევეხეთ ოქსიდების დეფინიციას, თუმცა მინდა დღეს განმარტოთ დღესდღეობით მიღებული განმარტება, რომელიც ოქსიდებს მოიცავს. მინდა აღვნიშნო, რომ ყურადღება გამახვილეთ საუბრის დასაწყისში აღნიშნულ დღესდღეობით ფრაზაზე. ვინაიდან ჩვენ ახლა რაზეც საუბრობთ, მეცნიერები ყოველდღიურად ასევე სწავლობენ უკვე ნაცნობ პროცესებს და შეიძლება მოხდეს ცვლილებები და შეიძლება მოხდეს ინფორმაციის დამატება. აქედან გამომდინარე, სწორედ ამიტომ მე თქვენ გეტყვით დღესდღეობით ოქსიდის მნიშვნელობას. ოქსიდი რთული ნივთიერებაა, რომელიც შედგება ორი ელემენტისაგან, რომელშიც ერთ-ერთი აუცილებლად უნდა იყოს ჟანგბადი. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ოქსიდები მიიღებიან წვისა და ჟანგვის პროცესის დროს. აქედან გამომდინარე, მოდით, მე მგონი ლოგიკური იქნება ეტაპობრივად მივყვეთ იმ საკითხებს, რომელიც ოქსიდების ირგვლივაა. მოდით გადავიდეთ პირველ უმნიშვნელოვანეს საკითხზე, კერძოდ ოქსიდების დასახელებაზე. საერთაშორისო ნომენკლატურით ოქსიდების დასახელება ხდება შემდეგნაირად. იმ ელემენტს, რომელიც უერთდება ჟანგბადის ატომს, პირველ რიგში ვწერთ, ხოლო შემდეგში ვუმატებთ ოქსიდს. ეს ხდება იმ მარტივ შემთხვევაში, როდესაც კონკრეტული ელემენტი ავლენს ერთი და იგივე ვალენტობას. მოდით ეს საკითხი განვიხილოთ და ამის შემდეგ გავაგრძელოთ მსჯელობა, თუ როგორ უნდა განვითარდეს ოქსიდების დასახელება. დავიწყოთ კერძოდ, მოდით მაგალითით დავწეროთ, ვინაიდან ჩვენ წინა შემთხვევაში ოქსიდების მიღების სხვადასხვა რეაქციები დავწეროთ. მოდი ახლა ნახოთ, მაგალითის საფუძველზე მივიღოთ ოქსიდი და დავასახელოთ იქ. კერძოდ ნატრიუმს, რომელიც ყველამ ვიცით აქტიური მეტალია, დავუმატოთ ჟანგბადი. მიიღება შემდეგი ტიპის ოქსიდი. ნატრიუმის ოქსიდი. ჩვენ ვხედავთ, რომ ამ შემთხვევაში აუცილებელია გავასწოროთ ქიმიური ტოლობა. დავიწყოთ ჟანგბადი, აღებულ ნივთიერებებში მაქვს ორი ატომი, ხოლო მიღებულში მაქვს ერთი. აქედან გამომდინარე, დავწერ ორს მე ნატრიუმის ოქსიდის წინ კოეფიციენტად, ხოლო გავასწორებ ახლა ნატრიუმის კოეფიციენტს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ნატრიუმი 4 ატომი, აქედან გამომდინარე, გვჭირდება 4 დავუწეროთ წინ ნატრიუმს. მოდით დავიწყოთ უკვე კონკრეტული საკითხის, კერძოდ ოქსიდის დასახელების განხილვა. ჩვენ ხედავთ, რომ ნატრიუმი პირველია, ანუ ოქსიდში ნატრიუმი პირველი წერია, წერთ ნატრიუმის მის ოქსიდს. წინა გაკვეთილზე ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჟანგბად ნაერთებში ჟანგბადი ყოველთვის ორ ვალენტიან ბუნებას ავლენს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიცით შემდეგი სტრუქტურის აგება. ჟანგბადი არის ორვალენტიანი, ხოლო ნატრიუმი არის ერთვალენტიანი. ამ შემთხვევაში მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ნატრიუმი სხვა ვალენტიან ბუნებას ჟანგბადთან ურთიერთქმედების დროს და ასევე ზოგადად ვერ ავლენს. ასევე არის სხვა ბევრი მაგალითი, კერძოდ ალუმინის ოქსიდი. ჩვენ ხვდებით, რა თქმა უნდა, იმას, რომ ჟანგბადი არის ორვალენტიანი, ალუმინი არის სამვალენტიანი. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ელემენტი ჟანგბადთან ურთიერთქმედების დროს ავლენს მხოლოდ ერთადერთ ვალენტობას, ანუ ჩვენ შემთხვევაში ალუმინი ავლენს მხოლოდ სამ ვალენტიან ბუნებას, აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაშიც დასახელება იქნება შემდეგნაირი: ალუმინის ოქსიდი. ალბათ საინტერესო იქნება იმ მაგალითის განხილვა, რომელ შემთხვევაშიც ერთი ელემენტის ატომი განსხვავებულ ვალენტობას ავლენს ჟანგბადთან ურთიერთქმედების დროს. ანუ ოქსიდში ჩვენ ერთი ელემენტი გვაქვს, თუმცა განსხვავებული ვალენტობით. მოდით ნახოთ ამ შემთხვევაში და განვიხილოთ ძალიან კარგი მაგალითი და ამას აუცილებლად შევეხებით, ვინაიდან გოგირდს ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყენებთ. გოგირდის ოქსიდები განვიხილოთ. გოგირდის ოქსიდების წარმომადგენელია SO2 და SO3. მოდით დავიწყოთ მათი დასახელება, მაგრამ დასახელებამდე აუცილებელი პირობაა დავაწეროთ კონკრეტული ვალენტობა ორივე ელემენტის ატომს. ჩვენ ვიცით ჟანგბადის ვალენტობა. მოდი გავუსროთ მოვლენებს და მეორე ოქსიდსაც, გოგირდის მეორე ოქსიდსაც, რომელიც წერია, დავაწეროთ ჟანგბადზე თავისი ვალენტობა და გადავიდეთ უკვე გოგირდის ატომის ვალენტობის განსაზღვრაზე. ჩვენ ხედავთ, რომ პირველ ნაერთში გოგირდი არის 4 ვალენტიანი ბუნების. დავაწერთ მას 4-ს. და დასახელების დროს ვიქცევით შემდეგნაირად.
ვასახელებთ მას პირველი, ანუ ელემენტის ატომს მოყვება შემდეგ მისი ვალენტობა ფრჩხილებში, რა თქმა უნდა რომაულ ციფრებით და ვაწერთ მას ბოლოში ოქსიც. ანუ გოგირდის 4 ვალენტიანი ოქსიდი. ასევე იქნება მეორე შემთხვევაში, სადაც გოგირდი უკვე ავლენს 6 ვალენტიან ბუნებას და ამ შემთხვევაში დასახელება იქნება შემდეგნაირად: გოგირდის 6 ვალენტიანი ოქსიდი. იმის გარდა რომ ჩვენ დღეს აღწერეთ და ჩვენ დაფაზე წერია დასახელებები, ამის გარდა კიდევ ერთი უნიკალური მეთოდი არსებობს იმისათვის, რომ გარკვეული სახის ოქსიდები დაახასიათოთ. როდესაც ჩვენ წერთ ოქსიდს, შეიძლება შეგხვდეს ძალიან ხშირად ლიტერატურის განხილვისას ოქსიდების დასახელების დროს ბერძნული ციფრების აღმნიშვნელი სიტყვები პრეფიქსად კონკრეტული ელემენტისად. როგორც ჟანგბაძე, ასევე იმ ელემენტის, რომელიც შედის ოქსიდის შემადგენლობაში. მოდით განვიხილოთ აზოტის ერთ-ერთი ოქსიდი. კერძოდ N2O5. ამ შემთხვევაში შემდეგნაირად დავასახელებთ: დიაზოტის 5 ბერძნულად შეგვიძლია ვთქვათ როგორც პენტა. პენტა ოქსიდი. დი არის 2-ის აღმნიშვნელი, 5-ის აღმნიშვნელი არის პენტა. ჩვენ ნახეთ, რომ თითოეული ელემენტის წინ იწერება მათი ბერძნული დასახელება, ანუ და ეს დასახელება მიუთითებს მათი ატომების რაოდენობას. ჩვენ ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ოქსიდები ერთ-ერთი ყველაზე მეტად გავრცელებული ნივთიერებებია. პირველ რიგში მინდა შევეხოთ იმ ნივთიერებებს, რომელსაც ჩვენ ყოველწამიერად ვხვდებით. მაგალითად, ავიღოთ წყალი. ჩვენ ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ჰაერში შემავალი კომპონენტებიდან ძალიან ბევრი ოქსიდების სახით არის წარმოდგენილი. აქ, რა თქმა უნდა, მსჯელობა შეიძლება ძალიან დიდხანს გაგრძელდეს. თუმცა მინდა რომ ასევე აღვნიშნო ჩვენს მიწაზე არსებული ისეთი ოქსიდი, რომელიც უხსოვარი დროიდან, ალბათ დედამიწის პირველი შექმნიდანვე, არსებობს სამყაროში. ეს არის მაგალითად სილიციუმის დიოქსიდი, მისი ერთ-ერთი სახე ქვიშის სახელწოდებით არის ცნობილი. რა თქმა უნდა, დაიბადება კითხვა, რატომ თქვი მისი ერთ-ერთი სახე ქვიშის სახელწოდებით არის ცნობილი? ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ატომებსა და მოლეკულებს შეუძლიათ განსხვავებული აღნაგობა ქონდეთ. აქედან გამომდინარე, სილიციუმის დიოქსიდი შეიძლება ძალიან ბევრ სხვადასხვა სახით ვიპოვოთ ჩვენს ირგვლივ. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, სადაც ასევე სილიციუმის დიოქსიდი გვხვდება. ეს არის მიწა, რომელზეც ჩვენ დავდივართ. უდიდესი რაოდენობით არის სილიციუმის დიოქსიდი. იგი ფაქტიურად მაქსიმალური რაოდენობით მოიპოვება ქანებში და აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ გარკვეული ნივთიერებები, გარკვეული ელემენტები ჟანგეულების სახით მოიპოვება, ანუ ოქსიდების სახით. ახლა შევეხოთ იმ საკითხს. არსებობს თუ არა ისეთი ნივთიერებები, ანუ ისეთი ელემენტები, რომლებიც მარტივი სახით ნარჩუნდება. ჩვენ ამაზე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ხსმენია, თუმცა მოდით ეს ჩვენი სხვადასხვა ინფორმაციები დავაკავშიროთ ქიმიასთან. კერძოდ ოქრო. ოქრო უხსოვარი დროიდან მოიპოვება, თქვენ იცით, რომ ძველ ეგვიპტეში აქტიურად მოიპოვებოდა ოქრო თავისუფალი სახით, ვინაიდან როდესაც დინარე ნილოსი შლემს ჩამოიტანდა, ისინი ამ შლემს იღებდნენ, აცალკევებდნენ ერთმანეთისგან კომპონენტებს და იღებდნენ სუფთა სახით ოქროს. ეს ხდება შემდეგნაირად: გარკვეული ელემენტის ოქსიდებს ვიღებთ პირდაპირი გზით, ანუ მარტივი ნივთიერების ურთიერთქმედების ჯანგბათან, ხოლო გარკვეული ელემენტების ურთიერთქმედების ჯანგბათან ოქსიდები ვერ მიიღება. მოდი კერძოდ განვიხილოთ ის პირდაპირი გზა, კერძოდ ამ შემთხვევაში დაშლის რეაქცია, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ოქსიდი მივიღოთ. ეს ნივთიერება თქვენთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი. კალციუმის კარბონატია მისი ქიმიური დასახელება. თუმცა ჩვენ გვხვდება მარმარილოს სახით და ძალიან ბევრი მინერალის სახით, მინერალური ქვების სახით, რომელსაც ჩვენ სუვენირებად ვიყენებთ. ასევე მარმარილოს გარდა ცარცის შემადგენლობაც კალციუმის კარბონატია. ნახოთ, რა ხდება მისი დაშლის დროს. კალცი CO3 არის მისი ქიმიური ფორმულა და რეაქციის მიმდინარეობის ისარზე, რომელსაც ჩვენ ყველა რეაქციაში ვიყენებთ, დავაწეროთ ტემპერატურა. ვინაიდან ტემპერატურის გავლენით იშლება კონკრეტული ნივთიერება და ვიღებთ სხვადასხვა პროდუქტებს. კერძოდ, კალციუმის ოქსიდს და CO2-ს, ანუ ნახშირბადის დიოქსიდს. ამ რეაქციაში, როგორც აღებულ რეაგენტში, ასევე მიღებულ კომპონენტებში,
ყველა ატომი არის თანაბრად, ანუ აღებულშვის და მიღებულშვის ნებისმიერი ნივთიერების შემადგენელი ატომები არის თანაბრად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხვდებით, რომ ამ შემთხვევაში არსად კოეფიციენტი არ უნდა დავწეროთ. ეტაპობრივად, რომ მივყვეთ ოქსიდების მცნების ჩამოყალიბებას, აუცილებელია ეს ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაცია ჩვენ დავიმახსოვროთ და რაც თავარია გავიაზროთ. გადავიდეთ შემდეგ მნიშვნელოვან ფაქტზე. როდესაც ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ სრულ და არასრულ წვაზე, მე მინდა გითხრათ და ეს უბრალოდ ფრაგმენტულად დაიმახსოვრეთ, ვინაიდან შემდეგ უკვე სხვადასხვა კლასების განხილვის დროს თქვენ უფრო კარგად მიხვდებით ამ ინფორმაციის არსს. არასრული წვის შედეგად მიიღება ელემენტის უფრო დაბალ ვალენტიანი ოქსიდი. მოდით განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი. წავშალოთ დაფა და დავიწყოთ ამ მაგალითის დაწერა. კერძოდ დავწვათ ნახშირი, რომელიც აქამდე ძალიან ხშირად განგვიხილავს. მე აღვნიშნე, რომ ანუ ნახშირბადს ვაურთიერთქმედებ ჩანგბადთან და არასრული წვის შედეგად ღებულობთ ნახშირბადის მონოოქსიდს. ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებელია ქიმიური რეაქციის სწორად ჩაწერისათვის გავათანაბროთ ნებისმიერი შემადგენელი კომპონენტის რაოდენობა. ხედავთ, რომ ორი გვჭირდება მიღებულ კომპონენტებთან და ასევე ორი დაგვჭირდება ნახშირბადის ატომთან. ახლა კი გადავიდეთ კერძოდ იმ მომენტზე, როდესაც მე აღვნიშნე, როდესაც არასრული წვა მიმდინარეობს, ვღებულობთ უფრო დაბალი ვალენტობის ოქსიდს. ეხლა ნახოთ, ჩვენ ვიცით, რომ ჟანგბადი არის ორ ვალენტიანი, ხოლო ორ ვალენტიანია ამ შემთხვევაში არასრული წვის რეაქციის დროს მიღებული CO2-ში არსებული ნახშირბადის ატომი. ახლა კი დავწეროთ სრული წვის რეაქცია ზუსტად იგივე შემთხვევაში და ვღებულობთ ჩვენ ნახშირბადის დიოქსიდს. ამ შემთხვევაში ჩვენ ხვდებით, რომ ზუსტად თანაბარია ყველა შემადგენელი, როგორც აღებულ, ისე მიღებულ კომპონენტებში ატომთა რიცხვები და ჩვენ ხვდებით, რომ ჟანგბადი რა თქმა უნდა იქნება ორ ვალენტიანი, ხოლო ნახშირბადი იქნება ოთხ ვალენტიანი. ანუ ჩვენ დავამტკიცეთ ის ფაქტი, რომ როდესაც მიმდინარეობს არასრული წვა, ნებისმიერ შემთხვევაში მივიღებთ კონკრეტული ელემენტის უფრო დაბალ ვალენტობას ჟანგბადთან ურთიერთქმედებისას, ვიდრე სრული წვის პირობებში. დღეს ჩვენ ზოგადად მოვიცავით ოქსიდებზე არსებული ინფორმაცია. აუცილებელია ამ ინფორმაციის სწორად მიღება და ჩემი თხოვნა იქნება, რომ ეს ყველა დღეს განხილული მაგალითი გაიაზროთ და გაიგოთ მისი მნიშვნელობა. დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა ეხებოდა ოქსიდებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ გაკვეთილების შესწავლას ქიმიაში. მომავალ შეხვედრამდე.